ჩემი სახელია ტემპლ გრანდინი. მე სხვა ადამიანებს არ მგავარ. მე ვფიქრობ წარმოსახვით და მათ ერთმანეთთან ვაერთიანებ. როგორ იმგზავრე დედა? ყველაფერი კარგად არის? ძალიან გზელი გზა იყო. მადლობა რომ დაინტერესდი. მზადხარ კოლეჯში წასასვლელად. Mick დარჩენა მირჩენია. ამაზე უკვე ვილაპარაკეთ. საყვარელო, ყველაფერი კარგად იქნება. ყველა ძალიან გაუწდება. ეს ნამდვილი სასწაული იქნება. სასწაული იქნება? ფრანკლინ პირსის კოლეჯი, 1966 წელი. ტემპლ. ჩვენ აქეთ მივდივართ. ორას 24 ეს შენი ოთახია. ოთახში მეზობელი არ მყავს? არა, არა, შენს მეზობელს უბრალოდ აგვიენდება. ორ კვირაში ჩამოვა. გახსოვს? მეზობელი ყველას ყავს. საყვარელო, ეს არც ისე ცუდია, მის ჩამოსვლამდე კარგად მოიწყობი. მე სახლში ვბრუნდები. ტემპ. მესმის რომ დღეს ყველაფერი შენთვის უჩვეულოა, მაგრამ აუცილებლად მიეჩვევი. აქ დარჩენა არ მინდა. მოდი დაწყნარდი. საშიში არაფერია. დამშვიდდი, კარგი? ცოტა ხანს მარტო დაგტოვებ. კარგადა? სხვა ბავშვებთან ერთად თამაშობს? არა, თითქმის არა. თოჯინებით ან რაღაცებით თამაშობს? იმით უფრო ინტერესდება, რაც შიგნით არის. და ლაპარაკი რამდენი წლის ამ დაიწყო? 4. 4.5. ო, ჯერ არ ლაპარაკობს. მესმის რომ ეს დროებითი სირთულია, მაგრამ თქვენს შვილს მკაფიოდ გამოხატული აუტიზმი აქვს. აუტიზმი?